საქართველოს მწერალთა სახლი დღეს 7 საათიდან გვიწვევს ლიტერატურულ ღამეზე. ეს გახლავთ პროექტი, რომელსაც ერთობლივად წარმოადგენს ევროპის კულტურულ ინსტიტუციათა გაერთიანება. ევროპის სახლი, ბრიტანეთის საბჭო, გოეთეს ინსტიტუტი, ფრანგული ინსტიტუტი, მწერალთა სახლი და საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო. ჩვენი სტუმრები არიან ბრიტანეთის საბჭოს დირექტორი საქართველოში ზაზა ფურცელაძე, მთარგმნელი დათო გაბუნია და გოეთეს ინსტიტუტის დირექტორი შტეფან ვაკვიცი. დილამშვიდობის და დიდი მადლობა მოგზანებით. Pirol dikshi mimartat baton Stefans. Saidan chamoqalibda da saidan gachnda idea rom gagemartat mzgavsi ghonitsieba da rogor gaertianda amdeni institutsia am proektis gansakhotsiebulat. I started the idea to develop the project and how we managed to unite that many institutions. Yeah. Well, last year we had the idea to found something which we called OINIC, or which is called OINIC all over the world. Which is a cluster of foreign institutions, cultural institutions, and all the places. The idea is that we have a cultural institution and we have a unique. And because we feel that, you know, Europe is getting more and more important for Georgia, we thought about a way to maybe present European thinking or European mentality. And we came up with this idea of organizing a night of European literature. And that's what we're doing today. And we invite everybody to come. ბატონო ზაზა, ბრიტანეთის საბჭო ერთ-ერთი მთავარი ინსტიტუცია, რომელიც ჩართულია ამ პროექტში. გვაინტერესებს უმთავრესი მიზანი და რა არის დანიშნულება ზოგადად აი ამის გავსი ღონისძიების გამართვის, რას ემსახურება და რა წარმოადგენს უმთავრეს მიზანს. დღევანდელი ღონისძიების მიზანი გახლავთ, უმთავრესი მიზანი ქართულ კითხულს გავაცნოთ ამ თანამედროვე ევროპელი მწერლები, მათი ნაწარმოებები, ასევე შესაძლებლობა მივცეთ ევროპელ მწერლებს უფრო მეტი გაიგონ საქართველოს შესახებ, უფრო უკეთ გაეცნონ ქართულ მწერლობას და ამ პროექტის ფარგლებში მოწვეული ასევე ქართველი მწერალი აკამორ ჩილაძე, რომელიც ასევე ნაწყვეტს წაიკითხავს თავისი ნაწარმოებიდან. მე მგონი თვითონ იდეა პროექტის ძალიან კარგია და ძალიან ცოტა ნაყოფიერი თანამშრომლობა შედგება ქართველსა და ევროპელ მწერლებს შორის. კიდევ უფრო მეტად დაღმართ გაეცნობა ქართველი მკითხველი, მსურველი, ვინც მოვა და დაესწრება საღამოზე ევროპულ თანამედროვე ლიტერატურას და შესაბამისად პირიქითაც. უშუალო დღევანდელ ღონისძიებას შევეხოთ, ვინ მიიღებს მას შემონაწილეობას და ზოგადად ღონისძიებაზე გავაცნოთ გეგმა ღონისძიების ჩვენს მაყურებელს. დღევანდელი საღამო იწყება 7 საათზე, საღამო 7 საათზე და გაგრძელდება ალბათ საღამოს ღამის პირველ საათამდე. თვითონ ღონისძიების ფარგლებში ევროპელი მწერლები ბრიტანეთიდან, საფრანგეთიდან და გერმანიიდან წაიკითხავენ ნაწყვეტს თავიანთი ნაწარმოებიდან ორიგინალში, ასევე ხოლო შემდეგ მოწვეული მსახიობებიდან ფარგლებები, დათო გახლავთ ერთ-ერთი მათგანი, წაიკითხავენ უკვე ქართულ თარგმანებს მათი ნაწარმოებებისას. საღამოზე დასწრება თავისუფალია, ყველა მსურველს შეუძლია მოვიდეს, რაც ფიქრობ, რომ ძალიან კარგია თავისთავად და იქნება ძალიან საინტერესო, იქნება ცოცხალი მუსიკის თანხლებით შუალედებში და იმედი მაქვს მკითხველები, რომლებიც დაინტერესდებიან და მოვლენ დღევანდელ საღამოზე, ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებენ. და საღამოს ბოლოს ასევე აკამორ ჩილაძე წაიკითხავს ნაწყვეტს თავისი ნაწარმოებით. ჩვენ ვიცით, რომ ავტორები თანამედროვე ლიტერატურას თავად წაიკითხავენ, ოღონდ ძალიან მოკლედ და შემდეგ უკვე როგორც თქვენ ახსენეთ, მოხდება მსახიობებისა და მთარგმელების მიერ აი ამ თანამედროვე ლიტერატურის და ტექსტების კიდევ უფრო სრულად წაკითხვა. აი თქვენ კონკრეტულად რას გააცნობთ მოსულ საზოგადოებას? ჩემ შემთხვევაში მე ვთარგმნე ორი მოთხრობა, ბრიტანელი მწერლის, ინგლისელი მწერლის ჯეიმს ჰოპკინის, რომელსაც თვითონ ჯეიმსი წაიკითხავს პატარა ნაწყვეტს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ინგლისურ ენაზე და შემდეგ უკვე მე როგორც თარგმნელი სრულ ტექსტს წავიკითხა. ეს არის მისი ორი მოთხრობა, ჯერ არ გადაგვიწყვეტია რომელს წავიკითხა, თვითონ მოხდანო ცოტა ადრესებთან ხდებით ალბათ რომელს წავიკითხო, მაგრამ ორივე თარგმნილია უკვე. და სხვა შორის ერთი მოთხრობა ეხება ნიკო ფიროსმანს. ჯეიმსი ადრეც არის საქართველოში ნამყოფი 2008 წელს და იქიდან გამომდინარე რომ იცნობს საქართველოს, ერთი მოთხრობა ფიროსმანზე, რაოდენ უცნაურადაც არ უნდა ჟღერდეს და სა რაღაც ევროპული კაცის მიერ დაანახული ფიროსმანი. ესეთი
საინტერესო წერალია და ძალიან რთული იყო სათარგმნოთ მიუხედავად იმისა რომ თითქოს თანამედროვე ლიტერატურის თარგმნა უფრო ადვილია მაგრამ იმდენად ძაფრად ლიტერატურული ტექსტია და ისეთი მეტაფორები აქვს და ისეთი ხატოვანი ენა აქვს რომ ძალიან რთული იყო ამის თარგმნა ну თვითონ კიდევ მონაწილეობას მიიღებენ საფრანგეთიდან წერალი საფრანგი წერალი ინგრიდ ტობუა რომელიც თავის რომანიდან წაიკითხავს ნაწყვეტს ამ შემთხვევაში ჰოპკინსგან განსხვავებით და გინტერ ონემუსი გერმანელი წერალი რომელიც მოთხრობას წაიკითხავს ასევე და ამათ შემთხვევაში ვთქვათ ქართველი მაყურებლისთვის საინტერესო იქნება რომ გერმანული მოთხრობა ანა კორძაია სამადაშვილმა თარგმნა ჩვენთვის ჩვენთვის პირადად ძალიან საყვარელმა წერალმა და ანა წაიკითხავს გერმანულ თარგმას თუნდაც ის მსახიობები რომლებიც თვალწინები ნინო ბურდულია ხო ნინო ფრანგულ მოთხრობას ინგრიდის ფრანგულ რომანიდან ნაწყვეტს წაიკითხავს ნინო ბურდული ამ შემთხვევაში და ნო აკამორჩილაძე უკვე თავად მიხედავს საკუთარ თავს ასეთ შემიერი დათანში დაქმას გკითხავთ ის რამდენად იცნობენ ევროპელები ქართულ მწერლებს თანამედროვე ლიტერატურას და პირიქით რამდენად არის ქართველი მკითხველისგან დაინტერესება თანამედროვე ევროპული ლიტერატურის მიმართ of Georgian literature contemporary literature and vice versa This is something which we in the Goethe Institute are very interested in. Amit chuan Goethe Institute ძალიან დაინტერესებულები ვართ. The Georgia tries and probably successfully tries to be a guest country in the most in Frankfurt Book Fair. Რომ გახდეს მოწვეული ქვეყანა სტუმარი ქვეყანა ფრანკფურტის ბიზნეს. Which is not only a German affair but it's the most important book fair in the world. ეს არ არის მხოლოდ გერმანული წიგნის ბაზრობა, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი წიგნის ბაზრობა მსოფლიოში. One of the reasons why we invited Günter Ohnemus is because he is a very important and successful translator in German. ერთი მიზეზი რატომაც ჩვენ დავპატიჟეთ Günter Ohnemus არის რომ ის ერთ-ერთი წარმატებული თარგმნელიც არის ასე. And I think Georgia now has the has the challenge to really deliver very good translations not only of their contemporary literature which is quite interesting but also of the classical Georgian literature which is unique in the world and which is not very well known in the West and I think that's one of the things that really ამიტომ მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. We would like to help because I think that's also for me it was მონაწილეობა და ჩვენ ვცდილობთ რომ დავეხმაროთ საქართველოს. Amazing what an important literature it is. და ჩემთვის მეც გაუგნებელი ვარ იმით რომ რამდენად საოცარი არის ლიტერატურა. ხუმარი გეგმება რომ ამ ღონისძიებას ტრადიციული სახე მიეცეს და წლიდან წლამდე გაგრძელდეს და კიდევ ჩატარდეს მსგავსი ღონისძიება. არჩინა ამ ეტაპზე ალბათ გამიჭირდება ამის დადასტურება, მაგრამ ჩემ კოლეგებთან ერთად სწორედ ამ გაერთიანების ფარგლებში აუცილებლად დამოკიდებული დღევანდელ საღამოზე რამდენად საერთოდ რა თქმა უნდა გარკვეულწილად ეს დამოკიდებული იქნება ასევე მზაობაზე ყველა კულტურული ორგანიზაციის ეს უკვე რეგულარულად და ყოველწლიურად განახორციელოთ ამის შესახებ აუცილებლად გავისაუბროთ და ალბათ როდესაც კონკრეტულ გადაწყვეტილებამდე მივალთ თქვენ შეგატყობთ იმედია ეს ასე იქნება და აუცილებლად გაგრძელდება ბატონო და ზაქლების არგელებს შემთხვევით და იქნებ გითხრათ ბრიტანეთისა და საქართველოს კულტურული ურთიერთობის გაღმავების მიზნით თუ არის დაგეგმილი კიდევ რაიმე ღონისძიებები თქვენი ბრიტანეთის საბჭოს მიერ. ბრიტანეთის საბჭო ეხლა კულტურული ღონისძიების ხრით ძალიან ინტენსიური პროგრამები გვაქვს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენთვის თეატრალური პარტნიორობის პროექტი, რომელსაც ვახორციელებთ აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროსთან ერთად. ეს არის უკვე მეორე წელი ამ პარტნიორობის და წლის ბოლოს უკვე იგეგმება ისეთ მნიშვნელოვან ეტაპზე გადასვლა, როგორც საკოპროდუქციების ეტაპი. ამას გარდა იგეგმება ახალი დრამატურგიის პროექტის ახალ ფაზაზე გადაყვანა უკვე უფრო ფართო მასშტაბებით ამიერკავკასიისა და თურქეთის მონაწილეობით, ასევე სხვა ქვეყნების მონაწილეობით, ასე რომ ამ მხრივ ძალიან ინტენსიურად მუშაობთ. გეგმები ბევრია. კარგი, დასწრება როგორ იქნება დღევანდელ საღამოზე? თავისუფალია დღევანდელ საღამოზე დასწრება და მწერალთა სახლი, რომელსაც ასევე წარმოადგენ მე, ახლახან გაიხსნა დიდი რესტავრაციის შემდეგ მაჩაბელზე. პატიჟება ლიტერატურის მოყვარულებს, ეს იქნება მარათონი, მყარი ლიტერატურის მოყვარულებს, უფრო ძალიან გრძელი საღამოა, რაღაც ინტერაქტიული პროცესით, ასე რომ, რა თქმა უნდა, შესაძლებლობა იქნება გაესალმონ წერლებს, დაუშვან კითხვები და მონაწილეობა მიიღონ, ეს არის ასევე მოსმენა და დასწრება მხოლოდ. შვენიერი მოკლედ წარმატებულ საღამოს გისურვებთ და მაყურებელს შევახსენებ კიდევ ერთხელ, რომ დღეს საღამოს 7 საათზე წერელთა სახლი გიწევთ, აი, საინტერესო ღონისძიებაზე ლიტერატურულ ღამეზე, ასე რომ ნებისმიერ
საქართველოს შეუძლია დაესწროს ამ მართლაც ძალიან საინტერესო ღონისძიებას. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და წარმატებულ საღამოს გისურვებთ. და რეკლამაზე გავალთ ცოტა ხნით, რომლის შემდეგაც დაგიბრუნდებით ანსამბლ კავკასიონთან ერთად და სულ პატარები ძალიან ცეცხლოვან ცეკვასაც შემოგთავაზებენ, რითიც დავასრულებთ დღევანდელ დღეს დილას, ასე რომ დაგველოდეთ. Правильно.